შენ ჯვარს იწერდი იმ ღამეს მერი. იმ ღამეს მაგ თვალთა გვდომა. სანდომიან ცის ელვა და ფერი. თუ ხარ იყო ვით შემოდგომა. აფეთქებული და მოწახწახე იწვოდა ნათელ ალთა კრებული, მაგრამ სანთლებზე უფრო ეგ სახე იყო იდუმალ გაფითრებული. იწვოდა ტაძრის გუმბათი გალთა, ვარდთა დიადა ნელი სურნელი, მაგრამ ლოდინით დაღალულ ქალთა სხვა არის ლოცვა განუქურნელი. მესმოდა შენი უგონო ფიცი, მერი ძვირფასო დღესაც არ მჯერა. ვიცი წამება, მაგრამ არ ვიცი ეს გლოვა იყო თუ ჯვარის წერა. ქარი და წვიმის წვეთები შირი სხდებოდნენ როგორც წეგდება გული და მე ავტირდი ვითმე ლირი ლირი ყველასგან მიტოვებული. ასე მწუხარე ვიდექი დიდხანს და ჩემს სინშავი სწორი ვერ ხვები. აშრიალებდნენ ფოთლებს ბნელ ხმიანს, როგორც გაფრენილ არწივის ფრთები. თქვი უეცარი გასხივოსნება, რაც ჩაქრა ასე ვისვე ვედრები, რა დაშრიალდა ჩემი ოცნება, როგორც გაფრენილ არწივის ფრთები.